ულად გავოცან. აი იგავურად ერთი დღე რო ნათქვამი, არა? ის იგულისხმება 1000 წელია. და როცა მივიდნენ ქრისტეს და ლაზარე მოკვდაო. ამან რო თარ არ მომკვდარო, ძინავსო და რაღაც იმით იწება, არა? მე ბოლოს ეწვი მომკვდარო. ორი დღე რო გაჩერდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ შეულებრივად ქრისტე მოსული არ იყო და მეცას. ხოლო ორი დღე ადგილზე გაჩერდაო და მე მივიდაო ბეთანიაშიო. ეს ნიშნავდა, რომ ქრისტეს შობიდან 2000 წლის შემდეგ უნდა მომხდარიყო ის აქტი, რასაც ქვია გაცოცხლების, მისი გაცოცხლების საკითხი. ესე იგი, ლაზარე 4000 წლის წინ არის მკვდარი, რომლის ცნობა ქართულ ანბანში დევს ასონიშან წილში. წილი. და ქვია წილი, წილი და წილი. ხდება ჩვენ რელიგიურ იმაში. საქართველოს უწოდებენ ღვთისმშობლის წილი ხვედრ ქვეყანას, არა? თვითონ ღვთისმშობელი როგორ მოხდა? კენჭი ყარესო და არა, ვენ განაწილდა, რომ განაწილდა ეს წილი ერგო, ვისაო ღვთისმშობელსო. კაცო, წილი ერგო საქართველო რით ერგო? თუ უნდა მოსულიყო, თვითონ არ მოსული. კარგა ხანი გავიდა და მე მოვიდა ნინო, რომელმაც გააქრისტიანა, ასე თქვა, სახელმწიფოებრივად გააქრისტიანა, უკავშირდება. თუმცა მე და ჩვენ დავბეჭდეთ კიდეც გაზეთში, ჩვენთან იყო მეტად კარგი პიროვნება, ძალიან ცოდნე პიროვნება, არქიტექტორი. მისი წერილი დავბეჭდეთ, დუმბაძე იყო მარად, რომ აქ საქართველოში კვლავა ქონდა ამას 19 ქულიან ნამყოფი. იმ 12-დან 19 ქულია. პირველ და უკანასკნელიც. რატომაც. და პირველი ანდრია პირველწოდებულა თურქეთსა თულები. ჯო აქ არის, ესე იგი რეალურად ქრისტეს ვაც ქულები ის უნდა 900 აქ გავლილი რა საქართველოში. ანუ ჩვენ პირველსავე დღიდან შეიძლება ჩაიქონოს რომ ჩვენ ქრისტიანობას ვეზიარეთ, არა იმ გაგიარეთ. თუ არ ვიტყვით იმას, რომ ქრისტეს კვართია იქიდან წამოვლებული, არა საბჭვალისები ერთად მია ლურსკას, რაზეც იდგა, ეხები რაზეც ედგა თომას. და ეს სიწმინდეები აქ საქართველოში მოვიდა. რამერად მოვიდა, რისთვის მოვიდა და ასე და ანუ როგორ მოხდა, რომ ქართველები იქ დაესწრნენ მართალია. ქართველი არ იყო დოდანე, მაგრამ ხო საქართველოში წამოიღეს ეს სულ ყველაფერი, არა? შემთხვევითია. რატოა ასე? ჩვენთან არის აღმოჩნდა. უწმინო თომას რო ეძახენ? თომას თავის ქალაც აქ არის, ერთ-ერთი სიწმინდე ეს არის. რის ნიშანია? უწმინო ებევართ, არა? თომას არის, თითი ჩამაყოფი. რა უჭირდება ქართველს? უჭირს, აი არა, ხითი ჩამაყოფი. მაჩვენე, დამანახე. ამიტომ გვიჭირს ჩვენ ამ ზოგადისანი არა მგონია, მხოლოდ ქართული პრობლემატიკა იყოს იმით. აი ეს ხო ზოგადია, ეს კაცობრიულია, მაგრამ სკეპტიკური არსება არის. მაგრამ ცენტრში თუ ხარ შენ, აქ ხო, აქ წდება რაღაც. ესე იგი ყველა აქ არის ის ნიშნა თომას თავის ქალას. წინააღმდეგობა დიდია რა არის? ურწმუნო ნუ არა, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ თომა მარიცეს ეს სამბავი პირიქით კაცო, რომ ჩააყოფილებს. ესე იგი მე ხო ყველაზე უკეთ ალბათ მარიცეს, არა? თომა დიდ როლს თამაშობს. ახლა ეს ამას ხაზი არ ესნება არსად, მაგრამ აი მე გეტყვით, რომ თომა რომ არა, ვერენი გაიგებდა ღვთისმშობელიც, რომ წაიყვანა ქრისტე. თომა არ იყო, როცა ღვთისმშობელი დაასაფლავეს. ღვთისმშობლის წინ ხვედრი თუ არ თიხლი ამას უკავშირდება რაღაცნაირად. სანამ თომა მოვიდო და ეს უკვე დაასაფლავეს, რომ მოვიდა, ამას თავის თვისება რო ქონდა. არ დაუჯერა, როგორ თუ გარდაიცვალა დაასაფლავეს, მაჩვენე. დაასაფლავეთ ოკაცო, რა გაჩვენოთ, რომელი ქვები და მაშინდელი დაასაფლავის წესი რაც. არ მოეშვა თომა, კიდე თუ არა მაჩვენეთ. და რო შევიდნენ, ნახეს რომ იქ აღარ იყო. და ასე დადგინდა, რომ ღვთისმშობელიც
არა სხეულებრივად სხეულებრივად თავის ერთად ანუ ღთვისშობლის ასე ვთქვათ შარავადედი აი ამ ფორმითაა წარმოდგენილი სახარებაში ვიგეთ ხო და თომას განეში ღთვისშობლას ვერ გავიგებთ ეს თომას თავის ქალა აქ გავიგე მაგრამ ჩვენ ვერ გავიგეთ ღვთისმშობლის წინ ხედრობა რა შემდგომარეობს. ერთ შემთხვევაში წილი ყარეს და ისე, მაგრამ მეორე შემთხვევაში ქვია ღვთისმშობლის წილი ხვედრი. ესე იგი ღვთისმშობლობის მისია გასაკეთებელი, შესასრულებელი. და რა იყო? ერთხელ თუ იქა იშვა, მეორე თან ქონდა იშვას კაცს. წილი, ესე იგი ორჯერ უნდა მომხდარიყო და ეს წილი აქ არის. ერთი იქ სხეულებრივ და მეორე. საინტერესო ალბათ ჩვენი მსმენელის ეს ალბათ საოცარი მიგნებები იქნება ამ შემთხვევაში. მე არ ვიცეხრა ვინ როგორ გაიგებს მე ცნობიერება მაქვს მიღებული. არ მიკვლევიანაც მეყვარო რომ იკვლია და აი მზივარ და აი გეუბნები. წილია შესაძლებელი ქართველს. ამიტომ ჩვენ ღვთისმშობლები და რითუნა შვა მეორედ მუცლიდან აღარ იშობა კაცო მეორედ უკვე თავიდან უნდა იშვას თავიდან პირიდან უნდა იშვას ანუ სიტყვა უნდა დაიდოს ანუ თუ პირველად საწყისში სიტყვა იქცა ხორცა ხორცა ახლა ეს ხორციელი შობის სანაცვლოდ უნდა მოხდეს სიტყვიერი ანუ სულიერი შობა. აი სულიერი შობა, რამაც უნდა გადაწყვიტოს შენი ამ ფორმად დარჩე. ამ ფიზიკურად არსებობს დახარჯული. ფიზიკურად სხეული შესანარჩუნებელია საოცარი ის არის. მაშინ თუ სხეულიდან იშვა და ის ჯვარზე ავიდა და ამით იხსნა კაცობრიობა, რა დაუყოს რა. სიკვდილის თას, სიკვდილის დამთრგუნველი ეწოდა, ხო? ამ თავის სიკვდილი, ხო? ახლა პირიდან ხდება ეს ამბავი. პირიდან როგორ? თავის ტვინში მოდის. არა, ქრისტიანს ამბობს, მე რაც მესმის, იმას მოგახსენებ. პროცესი ამნაირია. არ მოვა რა, აი როგორც ღრუბლებზე, რომელი ღრუბლებზე მავალი კაცო? ერთი თეოლოგია, ვიცით რა ღრუბლის სული. ეს ასე აღიჩნეული. ასე აღიჩნეული კაცო, მარტო დღეს ხო არა, არა? და მარტო მართლმადიდებლობა ხო არა, კაცო, იქა იქ კათოლიკობაში უფრო დიდი ისენი აქვს, ხო? ესე იგი, თუ სიტყვა, ეს სიტყვას უნდა იშვას, არა? და როგორ შეეძლო დაუშვათ, შეიძლებოდა ქრისტემ ცხეულებრივად მკვდარი ლაზარე გააცოცხლოს. თუ სიტყვა არ არის იმისი გამცოცხლებელი. რომ ის საიდუმლო, რაც ენაშია, რაც ალბანშია, და რითაც ესაა შედგენილი, იმის გასახსნელად თუ სიტყვა არ მოვიდოდა და ცნობიერება არ მოვიდოდა, ცოცხალი ადამიანმა როგორ უნდა გააცოცხლოს? მართლა არის მღვიმე და მართლა არის შეხვეული ისა, რა ქვია, გარდაცვლილი ადამიანი 4000 წლისა და ის უნდა გააცოცხლოს? კაცო, ეს ირება იგავურად ნათქვამი, ანუ ერთ შემთხვევაში პირდაპირ აუცილებლად გვჭირდება, როდესაც ცნობიერება მივიღოთ და ამას აკეთებდა ეკლესია და უშველებელი როლი ითამაშა მან ამ საკითხის გადაწყვეტაში, მაგრამ ახლა როცა უკვე გადავიდა დედამიწა ერთი განზომილებიდან მეორეში და უკვე მერწყულის აზროვნება მოითხოვება და ამ გასაყართან ან აბარებ გამოცდას, ან არ აბარებ, უკვე შენი გადასაწყვეტია, განკითხვა ეგარ, შენ ეუბნები შეთავს, გადიხარ, აი აზროვნებს გადიხარ და ეუბნები შეთავს. ასე სიკვდილი მიგინდა თუ სიცოცხლე. თუ სიცოცხლე გინდა, მაშინ ქრისტეს უნდა გაყვა კაცო. არა და შენში ათი ქრისტია კაცო. ბატონო, ცნობიერება. ახლა დავფიქრდი უცებ სადაგზელოს ეროსიას არ აღდგა, არ მოიფიქრები რომ სადაგზელოს კარგი თავადები და რამდენად მართებულ კითხებს